თქვენ ყურებთ სტარვიზიას და უსმენთ რადიო სტარ FM-ს. მოგესალმებით. ეს არის გადაცემა ახალგაზრდული აქცენტები. მე ვიცი ავტორი და წამყვანი ნოდარ თათვიძე გახლავართ. წარმატების საიდუმლო იმაში მდგომარეობს, რომ იპოვნო დანიშნულება და მისდიო მას. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა წარმატება. როგორ გავხდით წარმატებულები? არსებობს თუ არა წარმატების რაიმე ფორმულა? რაზე არის დამოკიდებული ჩვენი წარმატება და ნიშნავს თუ არა წარმატების მიღწევა ბედნიერებას? ამ და სხვა მნიშვნელოვანი თემებით ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან წარმატებული ლიდერები, ქალაქ თბილისის ნაძალადევის რაიონის გამგებელი ბატონი ზაზა გაბუნია და პარლამენტარი ქალბატონი მიროტაძე. მანამდე კი გავიგოთ ახალგაზრდების შეხედულება, არსებობს თუ არა მათი აზრით წარმატების რაიმე ფორმულა და რას ნიშნავს იყო წარმატებული. თქვენი აზრით რა არის წარმატება? არსებობს თუ არა წარმატებულობის რაიმე ფორმულა და როგორ თუ ხართ თუ არა წარმატებული ადამიანი? წარმატება ჩემი აზრით არის შეგრძნება, როდესაც ვთვლი, რომ შენი ყველა ოცნება და შენი ყველა მიზანი ნაწილობრივ მაინც აისრულე, გარკვეულწილად კიდევ დაგრჩა ოცნებები, იმიტომ რომ ჩემი აზრით არ არსებობს დაუსრულებელი ამ ცხოვრებაში არაფერი, ყოველთვის უნდა გქონდეს მიზანი. წარმატების ფორმულა ალბათ არის დაუღალავი შრომა და საკუთარი თავის კონტროლი. ჩემი აზრით წარმატება არის ის, რომ ან გარკვეული პერიოდის შემდეგ, ანუ შენი რაღაც დაუღალავი შრომით და რაღაცით მიაღწევ გარკვეულ ეტაპს და უკვე წარმატებული იქნება, სამსახური გექნება, ხელფასი გექნება და უზრუნველყოფილი იქნები და ეს არის ჩემი აზრით წარმატება. წარმატება ესეთი ცნება, რომ ალბათ ამას ყველა თავისებურად იგებს, თავისი გამოცდილებიდან გამომდინარე. პირადად ჩემთვის წარმატება ეს არის ალბათ ის, რისთვისაც ვიბრძვით ჩვენ თითოეული ადამიანი. ვფიქრობ, წარმატება უფრო განისაზღვრება როგორც პროფესიული, ისე პირადი ცხოვრების მიხედვით. ამიტომ ორივე განხრით წარმატების რაღაცა ეტაპზე შენ თავს თუ დააკმაყოფილებ, შენ თავის მოთხოვნებს, მაშინ ვფიქრობ წარმატებული ხარ. როგორც ჩემ თავზე რომ ვთქვა, ჯერ ალბათ ვარ წარმატებული ახალგაზრდა, იმიტომ რომ ვარ სტუდენტი, ვსწავლობ, მიყვარს ჩემი პროფესია. ახლა კი მოვისმინოთ ვისელ ჯგუფის დამფუძნებლის ბატონი ხაკაძის მოსაზრება იმასთან დაკავშირებით თუ რა არის წარმატება, როგორ შეიძლება გახდეს ადამიანი წარმატებული, რა ქმნის წარმატების საფუძველს, რა არის წარმატების საიდუმლო და რას ურჩევს იგი ახალგაზრდებს იმისთვის, რომ მათი ცხოვრება უფრო საინტერესო გახდეს. პირველ რიგში, რამდენად წარმატებული არის ჩვენი კომპანია, ამას ჩვენ არასოდეს არ ვსაუბრობთ, ამაზე საუბრობს ჩვენი მოხმარებელი და ზოგადად საზოგადოება. ჩვენი მიზანი არის მაქსიმალური ჩავდოთ იმ საქმეში, რასაც ვაკეთებთ და შესაბამისად მივიღოთ უკუგება. და აქ როცა საუბრობთ უკუგებაზე, ეს არა მარტო ფინანსური უკუგება, უნდა უყვარდე მოხმარებელს, უნდა პატივსცემდეს და უნდა იყოს სოციალურად, კორპორატიულად პასუხისმგებელი ორგანიზაცია და ჩვენ ყოველთვის ვფიქრობდით, რომ სოციალური პასუხისმგებლობა ყოფილიყო ჩვენი ბიზნეს საქმიანობის გვაკუთხედი. ეხლა რაც შეეხება წარმატების ფორმულას, ესეთი ფორმულა არავის არ შეუქმნია და არ დაუწერია თქვენიცით, მაგრამ რაღაც კრიტერიუმები, რომლებიც საფუძველს უყრის იმას, რომ ორგანიზაცია გახდეს წარმატებული და ზოგადად ადამიანები იყვნენ წარმატებულები. ერთ-ერთი მთავარი მე ვიტყოდი, ყველას ეხლა ვერ ჩამოთვლი, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი მე ვფიქრობ და ყველაზე მნიშვნელოვანი არის სიყვარული საქმისადმი. თუ ხედავ რომ შენი ბიზნესი, შენი საქმე, ნუ ბიზნეს თუ არ აკეთებ რაღაც კონკრეტული საქმე ძალიან გიყვარს, მაშინ იქ წარმატებას მიაღწევ. თუ ხედავ რომ ის არ გამოუდგა ის რაც გინდოდა, მე რჩევა მეგობრული, რომ სჯობია მაშინ სხვა საქმეს მოგიდოთ ხელი და ამ კონკრეტულ საქმეს დავანებოთ. მეორე რაც ასევე მნიშვნელოვანია, ეს არის აი სპარტანული ნებისყოფა, რასაც ქვია, იმიტომ რომ საერთოდ წარმატება ბიზნესში ამ შემთხვევაში ბიზნესზე საუბრობთ, არ დგება ერთ წელიწადში და ორ წელიწადში და მას ძალიან დიდი ნებისყოფა ჭირდება, ძალიან ბევრი ჯაფა და შრომა ჭირდება. ვისაც თვითონ უკეთებია საქმე, ხამე რასაც ვამბობ, ძალიან კარგად ესმის ამ სიტყვების შინაარსი და ამიტომ ნებისყოფა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ასევე დავამატებდი, რომ ადამიანი უნდა იყოს მიზანდასახული, უნდა დაისახო რეალური მიზნები. მიზანი შეიძლება იყოს ძალიან ამბიციური, მაგრამ უნდა შევეცადოთ, რომ იყოს ის რეალური. კიდევ ამბობ, ხაზგასმით, რომ იყოს ამბიციური, მაგრამ რეალური. გადაცემა ახალგაზრდული აქცენტების კითხვებს უპასუხებს ქალაქ თბილისის ნაძალადევის რაიონის გამგებელი ბატონი ზაზა გაბუნია. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ პასუხობთ გადაცემა ახალგაზრდული აქცენტების კითხვებს. მეც მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის.
ძალიან კარგია და განსაკუთრებით ხაზგასასმელია ის რომ ასეთი გადაცემა არსებობს. გადაცემა, სადაც ახალთაობას ჩვენი საზოგადოების ახალგაზრდულ ნაწილს, ახალგაზრდა ნაწილს მათ ინტერესებს ეთმობა ყურადღება და მეც დიდი სიამოვნებით ვიღებ ამ ფორმატის გადაცემაში, სწორედ ამ მიზეზების გამო დღეს მონაწილეობას. გაიხარეთ, მადლობა. პირველ რიგში მაინტერესებს ადამიანი რომ წარმატებული გახდეს, რა თვისებები არის საჭირო ამისთვის? საერთოდ მე მგონი ეთერს გარეთაც ვამბობდი და აქაც ვიტყვი ახლა ეთერშიც რომ მე არ მგონია რომ არ ადამიანი რომელმაც შეიძლება ასე ვთქვათ ძალიან გამოსადეგი რჩევები მივეცე ამაზე. ჩვენ ჩავთვალეთ რომ ხართ. დიდი მადლობა ამისთვის. ვთვლი რომ არიან ამ ქვეყანაში ადამიანები რომელთაც გაცილებით მეტი ეთქმით ამ კუთხით, თუმცა მე შევეცდები ვისაუბრო ამ საკითხზე იმ კუთხით, არა იმდენად თავმომწონეობის კუთხით, არამედ იმ კუთხით, რომ შეიძლება ეს რჩევა გამოადგეს ვინმეს იმ ადამიანებს, რომლებიც ახლად გამენ დამოუკიდებელ ცხოვრების ასპარესზე ნაბიჯებს და შეიძლება იქ ბევრი შეკითხვა, ერთი მაინც ამ შეკითხვებზე ერთი პასუხი მაინც იქნეს გამოსადეგი და სასარგებლო მათთვის. პირველ რიგში აუცილებლად თვისებები, რომელიც ადამიანს ან აქვს ბუნებითად ნიჭი ასეთი, ან გამოიმუშავებს და ესეც ნიჭია, რომ ადამიანს რაღაც არ აქვს, ხდება რომ ეს არ აქვს, აკლია და სჭირდება და მუშაობს საკუთარ თავზე, რომ ეს ასეთი თვისება ჰქონდეს. შრომის მოყვარეობა, მოსმენის უნარი, აღიარების უნარი, მათ შორის ძლიერის აღიარების უნარი, სუსტის აღიარების და დაფასების უნარიც, საკუთარ თავისთვის, ასე ვთქვათ, გვერდიდან შეხედვის უნარი, რომ არ გაიპაროს, ასე ვთქვათ, ევოლუციური ეტაპები, არ მიაჩნდეს, რომ ძალიან დიდ მნიშვნელოვან და განსაკუთრებულ ნაბიჯებს დგას და რეალურად ერთ ადგილზე იდგეს, ანუ ამისთვის საჭიროა შეეძლოს ადამიანს საკუთარი თავის კრიტიკული შეფასება და არ აყვეს ხოლმე ემოციურად არც ერთ ტიპის, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებას, არც მაქებარს, არც მაძაგებელს. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, სხვა ბევრ თვისებასთან ერთად შეძლებელია იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანს კარგად აქვს გააზრებული რას აკეთებს, იმიტომ რომ როდესაც ვლაპარაკობთ რაღაცა შედეგებზე, წარმატებაზე, რაღაცა მიღწევებზე ადამიანის ცხოვრებაში, პირველ რიგში უნდა ხაზი გავუსვათ იმას, რომ ამას აკეთებს ის ადამიანი, რომელსაც კარგად ესმის, რა სფეროშია, რატომ არის ამ სფეროში და შესაბამისად აქედან გამომდინარეობს მე ეს მთელი. აი, რა თვისებები არის წარმატების მისაღწევად საქართველოში აუცილებელი? ამზედაც რო ვისაუბრეთ. მე ვფიქრობ, არის უნივერსალური თვისებები, რომელიც გეოგრაფიულად არ შეიძლება მხოლოდ შემოსაზღვროს და არ ვთქვათ, რომ მხოლოდ საქართველოში ვარგებს და სხვაგან ეს ვინმეს არ გამოდგება. ანუ ეს უნივერსალური თვისებები არის ის, სადაც ვისაუბრე, რომ საკუთარ თავის თვითგანვითარებაზე ზრუნვა. ეს არ არის ეგოისტური პროცესი, ეს არ არის საკუთარ თავზე ზრუნვა. ეს პირიქით არის რაღაცა ძალიან დიდი ხნის, ან შეიძლება ვიღაცისთვის მოკლევადიანი. არიან ადამიანები, რომლებიც ერთ კვირაში აღწევენ იმას, რასაც ზოგიერთი მათგანი უნდება მრავალ წელი, ხო? ამიტომ თუ კი უნივერსალურ პრინციპებზე ვილაპარაკებთ, არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, შრომის მოყვარეობა და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც ჩამოვთვალე, რომ შენ უნდა შეგეძლოს გააზრება სწორად სად იმყოფები. აი, ხშირად არის, ხო, ძალიან ცნობილი ესეთი ფრაზა არის, თავში აუვარდა. აი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საშიში, ჩემი აზრით, და სხვადასხვა აქ მინდა ხაზი გავუსვა. აი ამაზედაც მინდა რომ ვისაუბროთ, რაც უშლის ხელს წარმატებას. კი, გეტყვით ამაზე, სხვადასხვა ეს წარმატება არ არის მხოლოდ და წარმატებული ადამიანი არ არის ის, რომელიც მხოლოდ საჯარო სივრცეშია და იცნობენ. შეიძლება ვთქვათ, არ იცნობენ საჯაროდ, მაგრამ რაღაც თავის სფეროში, თავის საქმეში არის კარგი პროფესიონალი, აკეთებს რა თქმა უნდა ვიწრო წრე, რომელიც მას აღიარებს, ასეთი ბუნებრივი ყოველთვის საჭიროა და ესეც არის ალბათ ერთ-ერთი კრიტერიუმი. თუმცა თავარი ალბათ მიზეზი, რამაც შეიძლება ადამიანი შეაფერხოს, თქვათ, და ვერ გააკეთოს რაღაც შედეგი, ვერ დაადგეს მის სფეროში, არის ამპარტავნება. ამასთან უნდა ვთქვათ აუცილებლად, რომ ადამიანს უნდა ესმოდეს, რა სჭირდება ეს წარმატება. თუ ადამიანს ეს სჭირდება მხოლოდ საკუთარი თავის განდიდებისთვის, ჩემი აზრით ძალიან ხანმოკლე იქნება ასეთი ადამიანის ეს მდგომარეობა, რომელსაც წარმატებულს ეძახის. თუ კი საჯარო, ასე ვთქვათ, საკითხებზე საუბრობთ, პოლიტიკა და ასე შემდეგ, არა მხოლოდ პოლიტიკაა, ხო, საჯარო. ჩემი აზრით, პირველ რიგში ადამიანის წარმატება თავის ოჯახთან ერთად პირველ რიგში უნდა იდგეს საზოგადოებრივი სარგებლიანობის, ასე უნდა იყოს მოწოდებული. რა სარგებელი მოაქვს მას თავისი წარმატებით საზოგადოებას. ინტერესებს რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ იმ საქმეში იყოს პროფესიონალი, რომ მიაღწიოს წარმატებას. არის რა თქმა უნდა შემთხვევები, როდესაც ნაკლებად პროფესიონალი რაღაც ეტაპზე შეიძლება ჩანდეს უფრო წარმატებულად, ვიდრე უფრო პროფესიონალი.
თუმცა ეს ხანმოკლე რაღაცა შეხედულება, ანუ რაღაც დროის საკითხია, იმიტომ რომ წარმატება, პროფესიონალიზმი რა არის? პროფესიონალიზმი არის როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული მუშაობა იმისთვის, რომ დღევანდელზე უკეთესი იყო ხვალ. მათ შორის პიროვნულადაც და არა მარტო პროფესიონალური კუთხით, პიროვნულადაც. ასე რომ ეს არის ფუნდამენტი, სხვა ფუნდამენტურ საკითხებთან ერთად, კარგად გესმენთ, ამას გულისხმობთ, სწორედ მე გააზრება, სადახარ, სად მიდიხარ და რისთვის მიდიხარ იმ სფეროში. პროფესიონალიზმი სხვანაირად არ მოდის, ეს თუ არ გიყვარს ეს შენი საქმე, რასაც აკეთებ, იქ ძალიან რთული იქნება, ხა რაღაცა ძალით რამე კარგად გამოგივითეს. ხე გუშინ უყურებდი YouTube-ზე პლისეცკაიას ბოლეროს, ხო, ეს ძალიან ისე როგორც კარმენი, ასევე ბოლერო ძალიან ცნობილი ასე ვთქვათ, მისი შემოქმედებიდან ფურცელია პლისეცკაიასი და სხვა შორის ახალგაზრდული პერიოდია მისი, ეს არ არის რაღაცა შუახნის ასაკი, მისი ახალგაზრდაა, როდესაც მსოფლიო საყოველთაო აღიარება მოიპოვა და უყურებ ესთეტიურად ძალიან მოიხიბლები, ლამაზია, ყველა დარბაზი დიდი ხნის განმავლობაში ტარს უკრავს და თითქოს აი ეს შემოვიდა სცენაზე და ამითი იქვე იცეკვა და გავიდა. არა და ამის უკან დგას პირველ რიგში სიყვარული. აი როგორ გამოდის ქალბატონი პლისეცკაია, ხო, ეს აუცარი მოლენა, საბალეტო და ზოგადად სოფლიო ხელოვნებაში და როგორ უხდის მადლობას აი თავისი შესრულებული ცეკვის შემდეგ აუდიტორიას. აი არ არის საჭირო ჩემი აზრით რომ გამოტოვო ცეკვის ნაწილი და უყურო მხოლოდ მადლობის ნაწილს აუდიტორიისადმი. აი იქ დაინახავ ეს ადამიანი რამდენს მუშაობდა აუდიტორიის მიღმა, სადღაც რომელიღაც დარბაზში, საკუთარ თავზე, შეიძლება პარტნიორებთან ერთადაც ხადია, რა თქმა უნდა, რამხელა აი რაოდენ ტიტანური შრომა დგას აი ამ დიდი წარმატების უკან. და ამას ვერ მიაღწევდა, ვერ განმარტოვდებოდა 24-დან 26 საათს ვერ დაუთმობდა ფიგურალურად რა ვთქვათ თავის ამ საქმეს ეს რომ არ ყვარებოდა. ამიტომ პირველ რიგში ალბათ უნდა უყვარდეს ადამიანს თავისი საქმე, არჩეული საქმე. აქ მაინც და მაინც პროფესიაზე არ ელაპარაკი, იმიტომ რომ უამრავი წარმატებული ადამიანი ვიცით, რომელსაც პროფესიაში ან დიპლომის მიხედვით პროფესიაში არ მიუღწევია წარმატება, მიუღწევია სხვა სფეროში, მაგრამ ადამიანი მუდმივად განვითარებადი არის, შეიძლება სტუდენტობის ასაკში რაღაც მოსწონდა, რაღაც იდეალები ჰქონდა და სტუდენტობის ასაკის მერე აღმოაჩინა რა სტუდენტობაზე მაინტერესებდა და თქვენი სტუდენტობა როგორ იყო? ამ წინადადებას დავასრულებ აუცილებლად და აუცილებლად გიპასუხებთ ამაზე. აი იმას ვამბობ, რომ შეიძლება თქვა სტუდენტობის პერიოდში აირჩია რაღაც ფაკულტეტის სფერო მიმართულება და როცა უკვე ასე ვთქვა დაასრულა და მრავალი წელი გავიდა და კიდე მის ცნობიერებაში და შინაგანში რაღაც ახალი იდეალები გაჩნდა, მერე აირჩია სფერო, რომელსაც ასე ვთქვათ მიუძღვნის თავს და შესაბამისად საზოგადოებას და სარგებელს მოუდანს. ამიტომ პირველ რიგში მე ამ შეკითხვაზე ასე ვთქვათ სრულებდი პასუხს, რომ ადამიანმა სწორად უნდა განსაზღვროს თავისი ნიჭის შესაძლებლობის, უნარის, სოციალური გარემოს და გემოვნების გათვალისწინებით, საიდან შეუძლია მოუტანოს ქვეყანას, საზოგადოებას, თავის ოჯახს, საკუთარ მეეს სარგებელი. აი, როდესაც ადამიანი მაღლდება საკუთარ მეზე, ეგოიზმზე, როდესაც ხედავს, რომ მისი ნიჭი და ყველა ადამიანი არის ღვთისგან ნიჭით დაჯილდოვებული, არ არსებობს ადამიანი, რომელსაც სადმე რამეში, რომელიმე სფეროში ნიჭი არ ქონდეს. აი, ეგ არის სწორედ წარმატებული ადამიანები გამოირჩევიან, ასე ვთქვათ, სხვებისგან, თუმცა ვერ ვიტყვი რომ სხვა წარმატებელია, მაგრამ გამოირჩევიან სხვებისგან იმით, რომ ეს ადამიანები ზუსტად ხვდებიან რა ნიჭი აქვთ, რისი კეთება შეუძლიათ. აი, ეს არის ჩემი აზრით ფუნდამენტური საკითხი. და შესაბამისად, რადგან ხვდებიან, რომ ეს არის მათი საქმე, იქ გამოძით კარგად რეალიზაციის საკუთარი ძალების და შესაძლებლობების. არ ვიცი, ალბათ ძალიან დიდი ადამიანები, ძალიან წარმატებული მსოფლიო თუ საქვეყნო თვალსაზრისით წარმატებული ადამიანების წარმატების ფორმულის და საიდუმლოს ამოხსნა ამაში მდგომარეობს, რომ მათ კარგად გაიცნეს საკუთარი თავი, საკუთარი შესაძლებლობები და იქ ჩადეს საკუთარი პოტენციალი, სადაც ყველაზე დიდ ასე ვთქვათ შედეგს მიიღებდნენ და შესაბამისად არიან ამიტომაც წარმატებული. საკეპია. თქვენ სტუდენტობაზედაც რო გვესაუბროთ, რამდენად აქტიური იყო თქვენი სტუდენტობა? კი, ძალიან აქტიური იყო ჩემი სტუდენტობა. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს იყო პერიოდი, როდესაც ზოგადად საზოგადოება ძალიან აქტიური იყო იმდროინდელი ხელისუფლების მიმართ. აქტიურობაში კი რა თქმა უნდა გულისხმობ პროტესტს საზოგადოებისა და პრინციპში ჩემი სტუდენტობის გარკვეულ პერიოდს უკავშირდება მათ შორის პოლიტიკური აქტივობა. ისეთი პოლიტიკური აქტივობა, როგორც შეიძლება
განახორციელოს სტუდენტმა. რასაც აკეთებენ ევროპაში სტუდენტები დღესაც და სხვადასხვა სტუდენტები ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში არის ყველაზე ანგარიში გასაწევი ძალა და ეს ასეც უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს არის ხალხი, რომელიც ალბათ ყველაზე უფრო ყოველთვის თაობებს შორის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე უფრო კარგად გრძნობს მაჯისცემას, ქვეყნის სოციალ-პოლიტიკური და ეკონომიკური, მეორეს მხრივ აქვთ ყოველდღიური შეხება ინფორმაციასთან, ერუდიციასთან, წიგნთან, საზოგადოებასთან და მესამე ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტი, როგორც ძალიან იმპულსური კარგი საუკეთესო გაგებით ამ სიტყვის, ანუ ადამიანი, რომელიც თუ კი ხედავს უსამართლობას ამაზე რეაქცია იქნება და შესაბამისად თუ კი რაღაც კარგი ხდება, ამაზეც, იმიტომ რომ ეს არის, არ შეიძლება ცალმხრივი და სუბიექტური იყოს. სტუდენტი იმიტომ იყო და სხვადასხვა ეს არ იყო მხოლოდ 2007-6 წლებში, როდესაც სტუდენტი 5 და 4 წლებში სტუდენტი აქტიურობდა, ეს იყო ასე ყოველთვის ჩვენს საზოგადოებაში ავანგარდი იყო ნამდვილად, ახალგაზრდობა და განსაკუთრებით სტუდენტობა, როდესაც სოციალ-პოლიტიკურ თემებს მნიშვნელოვან საკითხებს ეხებოდა ქვეყნის. მაინტერესებს ამდროულად რატომ გადაწყვეტეთ პოლიტიკაში წასვლა? ამას აქვს რაღაცა კონკრეტული მიზეზი. იმ პერიოდში მე გახდით საქართველოს საპატრიარქოს სულიერების და ინტელექტუალური განვითარების ახალგაზრდული ცენტრი არის ასეთი, აი ამ ცენტრის ადმინისტრაციის უფროსი, თლად ხელმძღვანელი ამ ცენტრის გახდათ მაშინაც და ახლაც მეუფე სტეფანე, მიროტაძე სტეფანე და ანუ ახალგაზრდებიდან ასე ვთქვათ, ხელმძღვანელი რგოლი ვიყავი მე, ჩემს მეგობრებთან ერთად და ეს არის პერიოდი, როდესაც იმ დროინდელმა ხელისუფლებამ დაანგრია ფერიას მთაზე აჭარაში მშენებარე ეკლესია ტაძარი. რა თქმა უნდა ყველას მორწმუნესაც და არამორწმუნესაც გაუჩნდა მაშინ პროტესტის გრძნობა, ბევრი გამოთქვამდა ამას აჯერად, თუმცა მე მეჩვენებოდა რომ ეს არ იყო საკმარისად გასაგები იმ დროინდელი ხელისუფლებისთვის, მაშინდელი ხელისუფლებისთვის ეს პროტესტი, რადგან ის ცენტრი, რომელსაც ადმინისტრაციის უფროსის ვიყავი, იყო საპატრიარქოსი და იქიდან პოლიტიკურ განცხადებებს ვერ გავაკეთებდი და მეორეს მხრივ აუცილებლად მინდოდა ამაზე მე ჩემი რეაქცია გამომეხატა, მაშინ მე ჩემს მეგობრებთან ერთად შევქმენი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც ქართული აზრი დავარქვით და მაშინ გავაკეთეთ პირველი პოლიტიკური განცხადება. თქვენ გავლილი გზაზედაც რო გვესაუბროთ, როგორ მიაღწიეთ წარმატებას თქვენ დღეს ბრძანდებით ნაძალადევის გამგებელი, აი რო გვესაუბროთ, როგორ მიაღწიეთ წარმატებას? კიდე ერთხელ ვიტყვი და იმედი მაქვს ეს არ მოიჭრება. კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ცოტა მეუხერხულება კიდეც, რომ სხვას უნდა მივცეთ, მივცე გარკვეული რჩევები, როგორ მიაღწიონ წარმატებას. თუმცა მაინც შევეცდები პრინციპში ის რაც საყოველთაო აღიარებული ასე ვთქვათ მიზეზები და კრიტერიუმებია და საშუალებებია ეს ყველა ვიცით ისედაც და ამაზე ამ გადაცემაშიც ვისაუბრეთ უკვე. ან შეეხება განგზას პრინციპში მე შემიძლია ვთქვა რომ დედაქალაქში რომელსაც ახალს ვემსახურები დღესაც მე ვიმუშავე როგორც წარმომადგენლობით ორგანოში, როგორც დეპუტატმა, ასევე მუშაობ დღეს დედაქალაქის მთავრობის წევრად, როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი. ანუ შემიძლია ვთქვა, რომ ორი სიტყვით რომ ვთქვა, დედაქალაქის ორივე შტოში მუშაობის გარკვეული გამოცდილება მაქვს და ეს ალბათ არის ჩემთვის სამსახურებრივი თვალსაზრისით ყველაზე მნიშვნელოვანი. დედაქალაქი არის ძალიან რთული, ძალიან საპასუხისმგებლო და ძალიან სპეციფიკური რამ. ეს არის, რა თქმა უნდა, ქალაქი დიახ, ეს არის თავარი ქალაქი, დედაქალაქი, მაგრამ ეს კიდევ უფრო მეტია. ვიდრე ეს 2 თუ 3 სიტყვა შეიძლება ახასიათებდეს თბილისს. პრაქტიკულად აქ ცხოვრობს ნახევარი საქართველო. და არის ძალიან ბევრი გამოწვევა ჩვენი დედაქალაქის მთავრობის წინაშე სხვადასხვა მიმართულებით ისეთი გამოწვევები, როგორც აქვს ძალიან ქვეყანას, ხო იქნება სოციალური, ჯანდაცვითი, ინფრასტრუქტურული თუ სხვადასხვა. ამიტომ, როდესაც მე ასე ვთქვათ, აი აქ ამ პოზიციაზე დავინიშნე, ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ობიექტური სირთულე დაგვხვდა, ჩვენ თქვით, რომ მთელი ენერგია და ძალა უნდა მოვახმაროთ აქ ცვლილებებს. გავიდა 15 თვე, მე თქვენ მოგიტანეთ საჩუქრად ცვლილებების 15 თვე ნაძალადევის რაიონში, სადაც მოკლედ, თუმცა ძალიან ჩემი აზრით ნათლად არის ილუსტრირებული და წარმოჩენილი ის ამუშავები, რომელიც მე ჩემს გუნდთან ერთად განვახორციელებდი და ნაძალადევის რაიონი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაიონი დედაქალაქის. ჩვენ დავიწყეთ ხრისყალობით აი ამ პრობლემების დაძლევა და თქვა ეს რაღაცა შემაჯამებელი ანგარიში ჟურნალის სახით, განხორციელებული პროექტების სახით, ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ არის ჩემთვის ძალიან ხაზგასასმელი რამ. მე აღარ ჩამოყვები ხე დაწვრილებით რა როგორ და რანაირად, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ აი ამ 15 თვის თავზე
მე და არა მხოლოდ მე, არამედ იმ გუნდმა, რომელიც ჩემთან ერთად მუშაობს და მე მათთან ერთად მუშაობ, მნიშვნელოვანი ნაწილი. ის რაც ჩვენს ძალებშია, ჩვენს კომპეტენციაში და ჩვენ პრეროგატივას წარმოადგენს, აი ამ პრობლემების მნიშვნელოვანი ნაწილი დაიძლია. რა თქმა უნდა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ამითი ხა დავასრულეთ სამუშაოები და აი რას გეკმაოთ მომავალში ამზადაც რო ვისაუბროთ. მე მეჩნია, რომ ამ თხოვნების მანძილზე სწორად იქნა პრიორიტეტები განსაზღვრული, ანუ სად, რა კუთხით უნდა გვემუშავა, რა უნდა გვეკეთებინა, ჩემი აზრით ეს სწორად იქნა განსაზღვრული და ახლა ამოცანა არის ის, რომ მასშტაბი გავზარდოთ. ანუ 15 თვის განმავლობაში ცხადია ვერ მოესწრებოდა ყველაფერი, ამიტომ შემდეგი 12 თვე, ანუ შემდეგი წელი უნდა დაითმოს, თუ კი მაგალითად 50-მდე ქუჩა მოვაწესრიგეთ, თქვათ, აი ამ პერიოდის განმავლობაში ნაძალადევშიც ერთი რაიონისთვის აბსოლუტური რეკორდია, ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ ამას კიდე დაემატოს და მაქსიმალურად, ანუ მე მეჩნია, რომ საერთოდ უგზოობა მით უმეტეს დედაქალაქისთვის, ან გზის პრობლემის მოგვარება და გზაზე საუბარი უნდა დასრულდეს რაღაც ეტაპზე, ხო? ეს აღარ უნდა იყოს პრობლემა, ისევე როგორც სხვა ისეთი საკითხები, რომელიც, ну, რას ვიზამთ, რეალობა ჯერ კიდევ აქვს დედაქალაქს მოსაგვარებელი. ამიტომ მგონია, რომ კიდევ უფრო მეტი მუშაობა, კიდევ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, შრომა საჭირო და რაც თავარია მე იმიტომ ვაფასებ ამ ყველაფერს, რომ გარდა იმისა, რომ თქვა რაღაცა გაკეთა კონკრეტული, ეს ყველაფერი კეთდება ხალხთან ერთად. პოლიტიკაში საერთოდ არ აქვს ფასი არაფერს, თუ კი ეს არ კეთდება ხალხთან ერთად და ხალხისთვის. ეს არის მთავარი ფორმულა და მე ვფიქრობ ნაძალადევის რაიონში გარკვეული თვალსაჩინოს საზოგადოების აი ამაზედაც რო გესაუბროთ, ამდენად პრობლემატური თემებით მოდიან და რომ დღეს არის ეს რო გავაკეთოთ. კი, მიღება არის და მიღება არის, რა თქმა უნდა, მოქალაქეების, ეს არის ყოველი კვირის პარასკევი დღე. და არა მხოლოდ ჩვენ ამით არ დაგვიმთავრებია, ასე ვთქვათ, არ ჩავთვალეთ, რომ ეს არის საკმარისი, ჩვენ შევქმნით ესეთი პროექტი ჩემი ნაძალადევი, რომელსაც აქვს თავისი გრაფიკი, თავისი გეგმა, თავისი პერიოდულობა და თემატიკა, ჩვენ იმიდვართ ადგილზეც. ანუ თუ კი მაგალითად პარასკევი დღეს სხვადასხვა ქუჩის მოსახლეობა მოდით ჩემთან მიღებაზე და მესაუბრება თავის საჭიროებების შესახებ, როგორც პერსონალური საოჯახო, ისე შეიძლება უბნის საჭიროებების შესახებ და რაიონის, ასევე ჩვენ მივდივართ ადგილზეც. ანუ ეს რაღაცა უკუქცევითი არის, იმიტომ რომ ისინიც მოდიან, ჩვენც მივდივართ და ეს მუდმივად უნდა იგრძნობოდეს და გრძნობდეს ადამიანი, რომ კაბინეტისთვის და იქ რაღაცა დასაჯდომად არავინ არ არის. ყოველ შემთხვევაში ჩემს თანამშრომლებთან მთავარი მოთხოვნა ჩემი გამოიხატება ერთ ფრაზაში, რომ მაქსიმალურად გახსნილები ვიყოთ ხალხის მიმართ, იმიტომ რომ პრობლემას რო დაემალო, ის რაც მოსახლეს აწუხებს. ამით არ გვარდება. ჯობია ვთქვათ, რომ არის, შეიძლება წელსვე, იმიტომ რომ რესურსი ყოველთვის შეზღუდულია, ბიუჯეტი ყოველთვის არ არის საკმარისი ყველაფრის მოსაგვარებლად. შეიძლება ჯობია ვთქვათ, ჯობია მოსახლეობასთან ერთად და მოქალაქესთან ერთად გავიაროთ ამ საკითხთან დაკავშირებული ყველა თემა, დავწონოთ, ვთქვათ, დიაგნოზი დავსვათ. ეხლა ყველაფრის გაკეთება, რა თქმა უნდა, ერთ წელიწადში ძალიან რთულია, მაგრამ უნდა მოუძებნოთ გამოსავალი იმ საკითხსაც. შეიძლება იყოს შემდეგი წელი, შემდეგი საბიუჯეტო წელი, თუმცა ეს უნდა კეთებოდეს საქმიანად. მოსახლეობასაც ეხლა ესმის, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ არა ვართ იმდენად დიდარი ქვეყანა, რომ მით უმეტეს ინფრასტრუქტურული პრობლემები ხო, რომელსაც საკმაოდ დიდი თანხები ჭირდება, რამდენიმე თვეში მოვაგვაროთ, მაგრამ აი, როდესაც მოსახლეს არ ქონდა განცდა იმისა, რომ მოусმენდნენ მაინც და ნამდვილად ასე იყო წინა წლებში, იმიტომ რომ ის 4 წელი, რომელიც მე საკრებულოში როგორც დეპუტატმა გავატარა, მე ამას ხედავდი, იმაში ხელისუფლებაში არ ვიყავი წინა ხელისუფლების ოპოზიციაში და ხედავდი ამ დამოკიდებულებას. მერწმუნეთ, ადამიანისთვის გაცილებით მნიშვნელოვანია იგრძნოს დამოკიდებულება, გულისხმიერება, ყურადღება, რომ მას რომ რაღაც აწუხებს ვისთანაც მივიდა იმ ჩინოსნისთვის ეს სულ ერთი არ არის და ისიც დაირაზმა მოქალაქესთან ერთად გადასაჭრელად და მე ეს საკითხები თქვა პრაქტიკაშიაც არის გასაკეთებელი გადაიჭრება, ამიტომ თავარი მაინც არის ადამიანი. ეს არ არის ადღეგრძელო, რომ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ თავარი ადამიანი მართლა ასეა. აი ობიექტურად თუ შევხედავთ, თავარი არის ადამიანი. ადამიანი კმაყოფილია, ესე იგი, კარგად მუშაობ, უკმაყოფილოა, ესე იგი, არ მუშაობ კარგად. იმიტომ რომ როგორც მინიმუმ შეიძლება აუხსნამ ადამიანს, ხო, რა შეგიძლია, რა არ შეგიძლია. ეს დეფიციტი არ უნდა ქონდეს. კიდევ ერთხელ ხა აქვე იმის თქმას მინდა, რომ ხა არიან ადამიანები, რომელთაც რაც არ უნდა გაუკეთო, მაინც უკმაყოფილო იქნება. ეს სხვა კატეგორია, ამას შეიძლება ქონდეს რაღაც თავისი სუბიექტური მიზეზები, თქვა პოლიტიკურად არ მოწონდე, თქვა რაღაცა სხვა მოწონდეს, სუბიექტური იყოს, არ უყურებდეს, ეს სხვა საკითხია. მაგრამ არიან და მადლობა როგორც უმრავლესობა არის ობიექტური ადამიანი, რომელსაც ჭირდება დაინახოს პროგრესი, წინსვლა, რაღაცის კეთება. ამიტომ ესაა ყველაზე მნიშვნელოვანი და ეს არის სხვათა შორის ძალიან აქტიურად უკავშირდება, პირდაპირ უკავშირდება გადაცემის თემასაც, იმიტომ რომ ვისაც უნდა იყოს საჯარო პოლიტიკაში,
და გააკეთო ძალიან ბევრი პირველ რიგში უნდა გააკეთოს ძალიან ბევრი და პირველ რიგში უნდა მოусმინოს ადამიანს. ამაზე ჩვენ ძალიან ბევრი გვესმოდა და მესმოდა მეც სხვათა შორის, როცა კიდე უფრო ასე ვთქვათ ახალგაზრდა თუ პატარა ვიყავი, რომ სულ უნდა უსმინოთ, მაგრამ ამის იმპლემენტაცია რეალობაში არ ხდებოდა. აი, როდესაც ხდება მოსმენა, აი ძალიან კარგი მემი და ჩემს ახალგაზრდა მეგობრებს, აი შევთავაზო, ჯასტინ ტრუდო არის ესეთი ახალდარჩეული პრემიერ-მინისტრი კანადის. აი როგორი სტილი აქვს მას ხალხთან ურთიერთობის, როგორი უშუალოა, როგორც საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ისე ასე ვთქვათ ოფიციალურ სივრცეშიც როგორია. აი ეს არის მომავლის პოლიტიკოსის ჩემს მაგაზე მაინტერესებდა, რას გვირჩევდით ახალგაზრდებს, რომ მივახციოთ წარმატებას როგორც პოლიტიკაში, ამდროულად სხვადასხვა საქმიანობაში. ხო, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ უნდა კარგად იქნას გააზრებული, რომ პოლიტიკა ეს არის ძალიან კომპლექსური და დიდი თემა. პოლიტიკა არსებობს როგორც საგარეო, ისე შიდა პოლიტიკა, არსებობს როგორც ცენტრალური ხელისუფლების საკეთებელი პოლიტიკა, როგორც აღმასრულებლის ისე საკანონმდებლოს, არსებობს ადგილობრივი ხელისუფლების საკეთებელი პოლიტიკა და თითოეულ მათგანს აქვს ოქროს არცეთი არ არის უფრო მნიშვნელოვანი და ნაკლებად მნიშვნელოვანი. მე მეცაც გეტყვით, მე მიმაჩნია რომ თვითმმართველობა არის ხერხემალი, ინსტიტუციურადაც უნდა იყოს ხერხემალი სახელმწიფოს, იმიტომ რომ თვითმმართველობა არის ის უპირველესი რგოლი, რომლის კარგად მუშაობა ან ვერ მუშაობა აისახება მთლიანად ქვეყნის საჭიროებებს. აი მაგალითად გამგეობა რო გითხრათ, გამგეობა ეს არის ძალიან რთული და კომპლექსური უწყება. აქ შედის ყველაფერი, რაზეც სალსალკე სამინისტროები არსებობს. აქ არის ჯანდაცვაც, აქ არის სოციალური საკითხებიც, აქ არის ინფრასტრუქტურული საკითხებიც, აქ არის განსახლების და მათი ადამიანების საყოფაცხოვრებო მდგომარეობის საკითხები. აქ არის კულტურული და სპორტული და ესეთი ტიპის განათლებისთან დაკავშირებული საკითხები, უამრავი თემატიკა. და მოსახლე, რომელიც ნაძალადევის რაიონში უამრავი ადამიანი ცხოვრობს, როგორც გითხრათ, სიდიდით მესამეა დედაქალაქში, ის რაც ადამიანს ჭირდება ხელისუფლებისგან, აი ეს ყველაფერი თავმოყრილია ადგილობრივი თვითმმართველობის ბერკეტებში. ან გამგეობის, ან საქალაქო სამსახურების, ან ასე შემდეგ. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ყველას იქნება ეს ცენტრალური ხელისუფლება, საკანონმდებლო ადგილობრივი დედაქალაქი თუ სხვა ქალაქების ადგილობრივი ხელისუფლებები, აქვს ერთნაირად მნიშვნელოვანი როლი იმისთვის, რომ ადამიანს ემსახუროს და ის, ასე ვთქვათ, მოემსახუროს მის საჭიროებებს. ამიტომ შევა იქნება ასეთი, რომ პირველ რიგში გააზრებული უნდა იყოს რას ირჩევს პოლიტიკაში. ეს ერთი. მეორე, არ არის აუცილებელი მაინც და მაინც, ასე ვთქვათ, ადამიანმა რო ჩათვალოს, რომ კარგი პოლიტიკოსია, ვთქვათ, უსაფრთხოების ან თავდაცვის ან მაინც და მაინც რაღაცა აი ესეთ საკითხებს იყო შეჭიდებული რა. რითიც რასაც ძალიან ხშირად, ასე ვთქვათ, შევეხე ხო ამ საუბრისას არის ის, რომ ადამიანს საკუთარი შესაძლებლობის უნდა ესმოდეს პირველ რიგში, სად იქნება მომტანი სარგებლი საზოგადოებისთვის. ან უნდა დაფიქრდეს. შეიძლება რომ დაფიქრდება საერთოდ ჩათვალოს საჯარო პოლიტიკა არ არის მის საქმე და თქვათ ჯობია ექიმი გახდეს ან სხვა რამე ასე შემდეგ. ხო უამრავი საზოგადოებრივი სასარგებლო პროფესია არის. სწორად აიჩეს. აჩერება პოლიტიკას განცდა უნდა ქონდეს ადამიანს იმისამ, რომ იქ პოლიტიკაში მეც არა იმისთვის, რომ თქვათ მადლობები წერილები შეაგროვოს. არამედ იმისთვის, რომ როდესაც თავის ვადას ამოწურავს ამა თუ იმ თანამდებობაზე, მას შეეძლოს შედარება. რა დახვდა და როგორი დახვდა და დღეს როგორ აბარებს მის შემდგომ, ასე ვთქვათ, ჩინოსანს, რომელიც იქ შეცვლის. ეს არის ჩემს ყველაზე კარგი ინდიკატორი. გასაგებია, გისურვებთ წარმატებებს, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო ზაზა, რომ პასუხობდით გადაცემა ახალგაზრდული. დიდი მადლობა წარმატებებს თქვენს. გაიხარეთ. ჩვენი გადაცემის კიდევ ერთი სტუმარი იქნება პარლამენტარი, უმრავლესობის წევრი მიროტაძე, რომლისგანაც ასევე შევეცდებით გავიგოთ თუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ ადამიანმა ცხოვრების ნებისმიერ სარბიელზე წარმატებას მიაღწიოს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ პასუხობთ გადაცემა ახალგაზრდული აქცენტების კითხვებს. მოგესალმებით და მადლობა, რომ დაინტერესდით ჩემით. გაიხარეთ. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი აზრით, რამდენად, ესე ვთქვათ, ადვილი არის წარმატების მიღწევა დღეს საქართველოში? ადვილი არაფერი არ არის, მარტო წარმატების მიღწევა კი არა, ზოგადად არაფერი არ არის. აი მაგალითად, კარგი პროფესიონალი რომ იყო, ბევრი შრომა არის საჭირო, ხო? ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერ დარგში. შესაბამისად, აქაც არაფერი ისეთი ადვილი არ არის. თუმცა თუ გაქვს ისეთი თვისებები, რომელიც თქვა წარმატებისთვის საჭირო არის, ადამიანები და ხარ თან მიმდევრული და ზუსტად იცი რა გინდა, ასეთ შემთხვევაში ადვილი არის ხოლმე, თქვა. აი რა თვისებები არის ამისთვის საჭირო, რომ ადამიანმა მიაღწიოს წარმატებას დღეს საქართველოში? აუცილებელი არის, რომ ის საკითხის სფერო, სადაც უნდა რომ წარმატებული იყოს, იცოდეს კარგად და რომ იცოდეს კარგად, ბევრი უნდა იმუშაოს ამ მიმართულებით.
უნდა კონდეს აუცილებლად ძალიან დიდი მოთმინების უნარი. ვინაიდან ემოცია და ეგრეთ წოდებულ ცხელგულზე მიღებული გადაწყვეტილებები ხშირ შემთხვევაში აფუჭებს ხოლმე საქმეს, ასე რომ ეს ძალიან ძნელია, როცა ძალიან გაბრაზებული ხარ. ესეთი გადაწყვეტილება უცებ არ მიიღო, მაგრამ მგონია რომ ერთ-ერთი კარგი თვისება, რომელიც ძალიან ეხმარება ადამიანის წარმატების მიღწევაში, არის მოთმინების უნარი, რაც შესაძლებლობას აძლევს, რომ გაიაზროს ესა თუ ის ნაბიჯი, ესა თუ ის ქმედება, ესა თუ ის განცხადება, ესა თუ ის ურთიერთობა და ასე შემდეგ. გარდა ამისა, არსებობს კიდევ რამდენიმე შრომის მოყარე უნდა იყოს აუცილებლად და რაც ყველაზე მთავარია ზუსტად უნდა იცოდეს, ძალიან თანმიმდევრული უნდა იყოს და მგონია რომ ამბიცია კარგი ამბავია, კარგი არის ამბიცია, მაგრამ ზედმეტი ამბიცია უფრო აფუჭებს საქმეს. კი, ძალიან უფუჭებს იმ ადამიანს. შეიძლება ადამიანი, რომელსაც ცოტა მოჭარბებული ამბიცია აქვს, შეიძლება ძალიან გონიერი იყოს, ძალიან ნიჭიერი იყოს, ძალიან შრომის მოყარე იყოს და ასე შემდეგ, მაგრამ კარგი მეგობარი არ არის ხოლმე წარმატების მიღწევაში, ჩემი აზრით. თუმცა ძალიან ძნელია ესე ხო ამბიციის გაკონტროლება. რა თქმა უნდა ძალიან ძნელია. მით უმეტეს როცა ახალგაზრდა ხარ, როცა საკუთარი თავის ძიების პროცესში ხარ, როცა საკუთარ თავს უმტკიცებ, მეგობრებს უმტკიცებ, ყველას უმტკიცებს, რომ შეგიძლია, ეს თავისთავად ნიშნავს, რომ ამბიცია გაქვს. ამიტომ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ ახალგაზრდები უფრო ვერ ვაკონტროლებთ ხოლმე, მაგრამ მაინც კარგია ზოგადად, რომ ნაკლები ამბიცია იყოს და უფრო სწორად გააზრებული ამბიცია იყოს საქმის კეთების დროს, რომ თუ გინდა რა თქმა უნდა, უამბიციო ადამიანები მე არ მომწონს. როცა ამბობენ, რომ ადამიანს ამბიცია არ აქვს, არაფრის და პრეტენზია არ აქვს, როგორ შეიძლება არ გქონდეს? თუ ხაროთ ცუდად ესე ვთქვათ განმარტავთ. ამბიციას ცუდად განმარტავთ, ეს კარგი რამე არის. გადაჭარბებული არ არის კარგი, უბრალოდ აზარალებს იმ კონკრეტულ ადამიანს, თორემ ძალიან კარგია, მეტი აზარტია, მეტი სტიმულია ცხოვრების, როდესაც გაქვს ამბიცია, რომ ის საქმე იცოდე კარგად, იმ სფეროში, სადაც მოღვაწე ვიყო წარმატებული, თქვათ, აი მოტივაციაც იყო მოტივირებული, რა საკვირველია, გინდოდეს წარმოაჩინო შენი ძალები, შენი შესაძლებლობები, გინდოდეს აი კარგ საქმეში იყო ჩართული, ამის ამბიცია გქონდეს. ძალიან ნორმალურია, ძალიან ჯანსაღია ეს ყველაფერი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს აუცილებლად ეს თვითონ ადამიანზეა დამოკიდებული, რამდენად შეუძლია მას ეს ამბიცია აკონტროლოს. გასაგებია და რამდენად მნიშვნელოვანი არის ქალი პოლიტიკაში, ამზედაც რო ვესაუბროთ. რაც შეიძლება მეტი ქალი პოლიტიკაში, რაც შეიძლება მეტი ქალი საზოგადოებრივად აქტიურ საქმიანობაში, რაც შეიძლება მეტი ქალი გადაწყვეტილებების მიმღები. ვინაიდან გონია რომ ქალბატონებს აქვს ძალიან კარგი უნარები იმისთვის რომ ესა თუ ის პრობლემური საკითხები წარმატებულად გადაწყვიტონ. მე არ მომწონს ხოლმე, როდესაც საუბარი არის იმაზე, უნდა იყოს თუ არა მეტი, რა თქმა უნდა იყოს მეტი ქალბატონი. რა თქმა უნდა, მეტ ქალბატონს უნდა მიეცეს შესაძლებლობა იმის, რომ საკუთარი შესაძლებლობები წარმოაჩინა, თუმცა აქაც მინდა ვთქვა, რომ უკეთესი ლიდერი შეიძლება იყოს მამაკაცზე. ასეც არ უყურებ, როგორც მამაკაც შეუძლია რომ იყოს ლიდერი, ისე შეუძლია ქალბატონს იყოს ლიდერი. განსხვავებას არ ვხედავ, არ ვფიქრობ, რომ მამაკაც და ქალბატონს შორის რაიმე განსხვავება. უბრალოდ მე და თქვენ შესაძლოა სხვადასხვა უნარჩვევები გქონდეს. თორემ განსხვავება ჩვენ შორის არ არის, თქვენ რომ მამაკაცი ხართ და მე ქალი. ამაში არ არის განსხვავება. განსხვავება არის თქვენს ხედვებში, თქვენს და ჩემს ხედვებში, თქვენს და ჩემს გემოვნებაში, საკითხისადმი დამოკიდებულებაში, თქვათ, ამა თუ იმ პრობლემის გადაჭრას მე და თქვენ როგორ უყურებთ. ალბათ თქვენ სხვანაირად, მე სხვანაირად, ხო? ამდენად მე არ ვხედავ, რომ მე არ ვფიქრობ. რა თქმა უნდა, ეს ისევ როგორც თითოეული ადამიანი სხვადასხვაგვარად უყურებს ამა თუ იმ საკითხს და ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა, თორემ ის რომ განსხვავება არსებობს სქესის მიხედვით, რა თქმა უნდა არ არსებობს და არც არასოდეს არ მეგწნია მე პირადად. ხშირად არის ხოლმე ძალიან ბევრჯერ საუბრობენ ამის შესახებ, რომ საქართველოში ქალბატონები ჩაგრებიან, რომ მათ არ აქვს შესაძლებლობა საკუთარი შესაძლებლობები გამოავლინონ, აჩვენონ, თქვათ, აი ეს არაძალადობის, ესე ვთქვათ, პროგრამები ძალიან ბევრი ხორციელდება დღეს საქართველოში, ამზედაც რო ვისაუბროთ. აუცილებლად. და რამდენად მნიშვნელოვანი არის ესეთი პროგრამები, პროექტები? ცოტა დაგვიანებულიც არის, იმიტომ რომ როდესაც ესე ადამიანი ცხოვრობს ძალადობის ქვეშ და ხშირ შემთხვევაში ის ოჯახის წევრის ძალადობას და ზეგავლენას განცეს ძალიან რთული
რთულია, როგორი ძალიან რთულია ხო ახლა ვერ ამბობდეს ამის შესახებ და არ იცოდეს კიდევ ადამიანმა რომ როგორ უნდა ისაუბროს, თქვა რა გამოსავალი არსებობს, გამოსავლის მოძებნაში აუცილებლად უნდა მიეხმარო ადამიანს. და ხშირ შემთხვევაში ქალბატონები იმიტომ არიან ასეთი ძალადობის მსხვერპლი, რომ მათ ხშირ შემთხვევაში არ აქვთ მატერიალური შესაძლებლობა, არ აქვთ თავშესაფარი, არ აქვთ ვთქვათ იმის იმედი, რომ იმ ოჯახიდან წამოსვლის შემდეგ არ არის მხოლოდ მეუღლეზე ლაპარაკი. ძირეული რაში მდგომარეობს? ამაში მდგომარეობს, რომ მან არ იცის, როგორ უნდა იცხოვროს, მაგალითად იმ მოძალადის გარეშე. დამოკიდებული არის ამ ის არის დამოკიდებული. სწორედ ამას ვამბობ, რომ ერთი კამპანია არაძალადობას ეს მხოლოდ მას არ უწყობს ხოლმე, რომ ქალბატონმა თავისუფლებები იცოს. არამედ მამაკაცმა და იმ მოძალადემ უნდა იცოდეს ზოგადად, რომ ეს დასჯადი ქმედება. რომ მას არ აქვს უფლება, ის მისი ნივთი და მისი ნივთი არ არის ეს კონკრეტული ადამიანი, იმის მიხედვით ვინ არის, მეუღლეა, შვილია და არის, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მან უნდა იცოდეს, რომ არანაირი პრივილეგიით არ სარგებლობს და ვთქვათ, განხორციელებული ძალადობის შემთხვევაში ის კანონის წინაშე აგებს პასუხს. ძალიან მარტივ, ეს ორი საკითხი თუ იქნება კარგად და მკაფიოდ მიტანილი ამ მიზნობრივ ჯგუფებამდე გულისხმობ მამაკაცებს და ქალბატონებს, მაშინ ყველაფერი ძალიან გასაგები იქნება. იცით როგორ არის? ადამიანი, ხშირ შემთხვევაში ესეთი ტენდენცია იყო საქართველოში, რომ ქალბატონები მალავდნენ. მაგალითად მალავდნენ იმიტომ რომ არ უნდოდა თავიანთი ოჯახის საქმე გარეთ გამოეტანათ, იმიტომ რომ თქვათ კიდევ უფრო დაეძაბება და ურთიერთობა იმ მოძალადე მამაკაცთან, მეუღლესთან, ძმასთან, არ ვიცი, მამასთან. და რაც ყველაზე მთავარია, რომ წამოსულიყო, მერე სად უნდა წასულიყო და ჩვენ ხომ კარგად ვიცით, რომ ასეთი ქალბატონებისთვის არანაირი თავშესაფარი არ არსებობს. ის ხშირ შემთხვევაში დედა სად უნდა წავიდეს, ვერ იღებს პასუხისმგებლობას, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ ჩვენმა საზოგადოებამ ახლა გაიაზრა, რომ ამ პრობლემის მოგვარებისთვის საჭირო არის მაგალითად იგივე მარტოხელა ქალბატონებისთვის თავშესაფრის და თავშესაფრების გახსნა, ასევე მათი შვილებისთვის განათლების ელემენტარული პრობლემების მოგვარება და ასე შემდეგ. ხა ეს ცოტა რთული თემა არის და უფრო დიდ დროს მოითხოვს ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ძალადობის მსხვერპლი ქალბატონი, რომელიც თავშესაფარში ცხოვრობს მხოლოდ ერთი თვე, მერე სად უნდა წავიდეს ერთი თვის შემდეგ, ანუ კომპლექსური არის პრობლემა, მაგრამ ერთ პრობლემას გადაჭრიდა ისიც, რომ ქალბატონები იყვნენ წარმატებული ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ქალბატონს ყველაზე ძალიან კარგი. მე კიდევ ერთხელ ეს პრობლემაც რომ არ იყოს, ან თქვათ, მე არ უყურებ ასე, რომ ქალბატონს არ შეუძლია, ყველაფერი შეუძლია. ქალბატონს შეუძლია იყოს ძალიან კარგი ფინანსისტი. მე ძალიან შორს ვარ ფინანსებისგან, არ მაქვს ამის ნიჭი, მაგრამ მე ძალიან ბევრს ვიცნობ, ვინც ძალიან კარგი ფინანსისტია. ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, ვისაც იმდენად ქალბატონს გულისხმობ ამ შემთხვევაში, იმდენად ანალიტიკური გონება აქვს, რომ ნებისმიერი პოლიტიკური ანალიზის გაკეთება შეუძლია, არა მხოლოდ პოლიტიკური ანალიზის, უფრო ღრმა ანალიზის გაკეთება. ასე რომ ჩვენი პრობლემა აქამდე იცით რა იყო, რომ კითხვას როდესაც ვამდეთ, შეუძლია თუ არა ქალს, როდესაც ჩვენ ამ კითხვას საბოლოოდ დავამარცხებთ, არასოდეს აღარ დავსვამთ ამ კითხვას, შეუძლია თუ არა ქალს, ეს პრობლემა ნელა-ნელა მოგვარდება ვინაიდან ქალს რა თქმა უნდა შეუძლია ისევე როგორც მამაკაცს. თუ არსებობს თქო მამაკაცებშიც არიან ადამიანებისაც არ შეუძლია ისე როგორც ქალბატონებშიც არიან, მაგრამ ესე დაყოფა არ მგონია. ახლა საუბარი არის იმაზე, რომ როგორ გავააქტიუროთ ქალბატონები. ბევრი ხელის შემწყობი ფაქტორი უნდა არსებობდეს. მე ამაში სრულად ვეთანხმები, ყველას დავიწყე საუბარი და არ დავასრულე. მე პირადად არასოდეს არ მიგწვნია, რომ ვინმე ფიქრობდა ჩემზე, რომ მე არ შემიძლია, და ყოველთვის აქტიური ვიყავი და ჩემი აქტიურობა იყო ხშირ შემთხვევაში განსაზღვრელი, რომ არასოდეს არ დასმულა საკითხი, შეძლებს თუ არ შეძლებს. ყოველთვის იყო საუბარი იმაზე, რომ შეძლებს, მაგრამ ჩემი თხო არის ზომება, ხო? ვინაიდან პრობლემა არსებობს, ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ ქალბატონებს სჭირდებათ უფრო მეტი ხელშეწყობა და რაც ყველაზე მთავარი არის, რომ აი განათლება არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ქალბატონების, რომ მათ შეუძლიათ იბრძოლონ საკუთარი უფლებებისთვის, მათ შეუძლიათ დაამტკიცონ, რომ არიან ძლიერები, არიან მოტივირებულები, არიან გონიერები, არიან ჭკვიანები და ასევე ყველაზე მთავარი ქალბატონებმაც და ზოგადად საზოგადოება უნდა გაიგოს, რომ არ არსებობს სქესის მიხედვით განსხვავება. გენდერული ბალანსი. მაინტერესებს საქართველოში წარმატების მისაღწევად რა უშლის ყველაზე მეტად ხელს ადამიანებს, არსებობს თუ არა რაიმე ფაქტორი ამის?
რამდენიმე ფაქტორი არის ხა რა თქმა უნდა. ესე ძალიან რთულია ვთქვა, რომ აი ეს არის სამის ხელის შემშეკ. ან ეს უწყობს, ესე ძალიან ძნელი არის, ვერ ვიტყვი. მაგრამ ზოგს არც უმართლებს, ზოგი ძალიან მოტივირებულია, ძალიან ბევრს მუშაობს, აი ყველაფერს აკეთებს, მაგრამ ნუ ისეთი წარმატებული არ არის, ან რაღაც აკლია ის, რომ თვითონ ჩათვალოს. აი რას უჩევდით ესეთ ადამიანებს? არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება თქვა იდეაზე უარი და მიზანზე უარი. აი მე ჩემს მაგალითზე გეტყვით, რომ ბავშვებში ყავ ცოტა ჯიუტი. და ეს თვისება ძალიან დამეხმარა უკვე საქმეში, იმიტომ რომ როდესაც რაღაც საქმეს ვაკეთებ და არც ერთი საქმე პირველივე ცდაზე არ გამოდის, ეხა არავინ არ თქვას. ხშირად არის ხოლმე რომ საქმე გამოდის მე 10 ცდაზე, მე 20 ცდაზე და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ჩემი სიჯიუტის გამო მე აღმოვაჩინე, რომ აი რაღაც საქმე რომელიც ძალიან მინდოდა გამომსვლო და შეიძლება პირველ ცდაზე არ გამომივიდა, მეორეზე მსვლელს არასოდეს არ ვანებებ თავს. არ ვიცი. თავია კონდეთ მიზანი. მიზანი მაქვს, რომ ეს საქმე როგორღაც უნდა მოვაგო, რაღაც კიდე ის სხვა გზაც ხო არსებობს. უყავთ ეკითხები ჩემთვის. რაღაც გზა ხო არსებობს. ხომ არ შეიძლება რომ გასაღები არ არსებობდეს ამ საკითხის მოგვარების. ნუ რა თქმა უნდა, ყველა საკითხის მოგვარების გასაღები არსებობს. უბრალოდ ხანდახან პოულობთ ამ გასაღებს, ხანდახან ვერ პოულობთ. ხანდახან ბევრი მოძებნა უნდა. ბევრი ხო, ხანდახან ბევრი მოძებნა უნდა. უბრალოდ არ უნდა დაგვეზაროს მე, რადგან პირველ ჯერზე ვერ ვიპოვეთ, მეორეზე მესამეზე. ეხლა თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი წარმატებისთვის და ესე გამოვა რომ ცოტა ზერელეთ ვლაპარაკობთ წარმატებაზე. მაგრამ მგონია რომ კიდევ მთავარი, ყველაზე მთავარი რაც ჩვენ გვჭირდება ამ ზოგადად ადამიანის წარმატებისთვის არის შრომის მოყვარეობა. მე ვგულისხმობ შრომის მოყვარეობას დაისახე მიზანი, რომ აი ეს არის შენი ცხოვრების გზა, ეს გაინტერესებს, ხო? მაშინ ძალიან ბევრი უნდა იშრომო ამისთვის, ძალიან ბევრი რომ აი შენ თვითონ გრძნობდე თავს, შენ თვითონ გრძნობდე საკუთარ თავში, რომ აი მე მზად ვარ. იმიტომ რომ მოდით ვაღიაროთ, ხო ყველა ადამიანმა ყველაზე კარგად ვიცით ჩვენი პლუსები და მინუსები, ჩვენი სისუსტეები და ჩვენი დადებითი მხარეები. აი სად ვართ ყველაზე ძლიერები? რამდენჯერ ყოფილა ხო, რომ თუ რაღაც საკითხში ძლიერი არ ხარ, იქ ისე პრინციპულიც ვერ ხარ, ისე ძლიერადაც ვერ იცავ შენს პოზიციებს. ჩვენ გასულ გადაცემაში გქონდა გაკეთებული ან გადაცემა ზოგადად მოუძღვენით საქონლო-მოქმედო ღონისძიებებს. მე ვიცი რომ აქტიურად ახართ თქვენ ჩართული აი ამ ყოველივეზედაც რომ გვესაუბროთ. ხო, ქველმოქმედება საჭირო არის, თქო, ამას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა საჭირო არის, კითხვაც არ არის რომ საჭირო, იმიტომ რომ რამდენი ადამიანია, ვისაც ჩვენი დახმარება სჭირდება. რამდენ ადამიანს არ აქვს ის შესაძლებლობა, რომ აი ვთქვათ, კარგად იყოს ადაპტირებული, იყოს საზოგადოებასთან და ვთქვათ, რამდენი პრობლემა არის, რომელსაც მარტო ვერ ერევა. შესაძლოა ფინანსურად იმდენად არ უჭირდეს ადამიანს ამა თუ იმ პრობლემის მოგვარება, რამდენიც უფრო მთავარი იყოს მორალური მხარდაჭერა მისთვის. ეხლა ცოტა ხმამაღალი ნათქვამი გამოვა, რომ მე ჩართული ვარ, მაგრამ ვცდილობ, რომ რაც შემიძლია, ხა რა თქმა უნდა ადამიანი ვარ და პირდაპირ ვალდებულება არის ჩემი, რომ ასეთ ღონისძიებებში თუ მაქვს შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, ჩემი რესურსი ჩავრთო და ადამიანებს ელემენტარული შევა მოგვარო. აი ეს პრობლემები რომ მოგვარდეს, რა უნდა განხორციელდეს ამ ყოველივეზე? კონსოლიდირებული უნდა იყოს საზოგადოება და თანმიმდევრული უნდა იყოს და უნდა იცოდეს საზოგადოება პირველ რიგში უნდა იცოდეს, რომ ის ვალდებული არის. იმ მოქალაქეების წინაშე, ვისაც მისი დახმარება სჭირდება. ეს კეთილინება კი არ უნდა იყოს, ანუ მის სულზე კი არ უნდა იყოს დამოკიდებული, ვერც დაავალდებულებ, მაგრამ აღზრდის ნაწილი უნდა იყოს, რომ სიკეთის კეთება, დახმარება და ქველმოქმედება ადამიანისთვის უნდა იყოს გაცნობიერებული ვალდებულება, რომ ის როგორც მოქალაქე ვალდებულია ეს გააკეთოს, იმდენი რამდენიც შეუძლია. შეიძლება ბევრის გაკეთება მინდოდეს, ან მე, ან თქვენ, ან ადამიანებს ბევრი სიკეთის გაკეთება უნდოდეთ, მაგრამ არ შეეძლოთ. ასე რომ რის შესაძლებლობაც გაქვს, ეს უნდა გააკეთოთ და თქვენ არ იცით ეს რამდენად კარგი შეგრძნება, როდესაც შენი გაკეთებული სიკეთე გადაარჩენს თუნდაც სხვის სიცოცხლეს, ან თქვათ დაეხმარება მას გარკვეული პრობლემების მოგვარებაში. ამაზე დიდი კმაყოფილებოდა ემოციურად კარგად ყოფნა არ არსებობს. მე ესე ვფიქრობ, აი რამდენჯერ მიფიქრია, რომ რამხელა მადლი აქვს სიკეთის კეთებას, იმიტომ რომ შენ თვითონ ხარ პირველ რიგში კარგად და შენ თვითონ გრძნობ, რომ ადამიანი ხარ.
და შენ თავს ეუბნები, რომ ის მოვალეობა, რომელიც გაქვს, შეასრულე, მაგრამ კიდევ მზად უნდა იყო ხვალად ზეგაც იმის მერეც. სადაც კი შეგხვდება რამდენი შეგიძლია უნდა აკეთო. უნდა აკეთო და მე უნდა გაიარო და მე მიხვდები, რომ სწორედ ამისთვის ხირდა ცხოვრება. რა თქმა უნდა, ზოგადად როდესაც საუბრობდით ამ პრობლემატიკასთან დაკავშირებით, უფრო მეტად რეგიონებში ვერ გვაქვს დახმარება ამაზე, უფრო მეტად ამახვილებდნენ ყურადღებას, რაში მდგომარეობს ეს პრობლემა. თბილისში რეალურად 100-ია თუ ისე ახერხებენ გარკვეულწილად რომ დაეხმარონ ადამიანებს. აი, რეგიონებში რატო არის პრობლემა, თუნდაც რაღაც სხვადასხვა აღონიცებები რო ჩატარდეს, ან რა შეიძლება გაკეთდეს ამ კუთხით, რომ რეგიონებში აი ეს პრობლემაც უკვე აღარ იყოს. ხო, აი ეგ არის, ესე იგი პრიორიტეტები უნდა განსაზღვროთ სწორად, რადგან თქვენ ახლა ამ კითხვას მისვამთ, ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ თბილისში უკვე უნდა გავიდეთ თბილისს იქით. ანუ სიკეთე უნდა გავიტანოთ თბილისს იქით. კიდევ უფრო რომ დავკონკრეტდეთ, ღონისძიებები უნდა ჩავატაროთ იმ რეგიონებში, სადაც ეს საჭიროა. სხვა შორის ქალბატონების იდეა იყო არასამთავრობო ორგანიზაციის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის მთელი ქვეყნის მასშტაბით დარიგდა ეგრეთ წოდებული ეტლები. ხო თითქოს ძალიან ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ იცით რამდენად საჭირო და მნიშვნელოვანი იყო ეს და ჩვენ ამაზე ესეთი კამპანიური ხასიათი არ ქონია და არ გვიფიქრია. ამ დროს ეს ძალიან საჭიროა. ესე იგი, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ კიდე ბევრი პრობლემა არ ვიცით, რომლის გადაწყვეტად ჩვენ შეიძლება ძალიან მარტივად შეგვიძლია. ამიტომ არის საჭირო, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია უნდა მოვიდეს ჩვენამდე. ყველაფერს ვერ მოვერევით, ფაქტია. ფერი რომ ესე მოვაგვაროთ არც ამის შესაბამისი რესურსიც არ არის, მაგრამ კიდევ ამიტომ არის მნიშვნელოვანი თანმიმდევრული იყო. ასეთი პრობლემების მოგვარებაშიც იმდენად თანმიმდევრული უნდა იყო, რომ მიხვდე რომ აი შენს მიერ გაკეთებული საქმე მიგიყვან შედეგამდე და რაც ყველაზე მთავარია კიდე რა, მაქსიმალური ჩართულობა უნდა იყოს ამაში საზოგადოების. ვისაც როგორ შეუძლია, თუნდაც ვიღაცის სიტყვას აი შეიძლება გაკეთდეს, რომ გაიზარდოს საზოგადოების ჩართულობა. კამპანია უნდა იყოს ძალიან აქტიური. აი ხა ვფიქრობ, რომ ყველა შესაძლებლობა უნდა იყოს. არა, ყველა შესაძლებლობა უნდა იყოს. აი ჩართავს ტელევიზორს, შევა Facebook-ზე, სოციალურ ქსელში, თქვა, წაიკითხავს ამა თუ იმ გაზეთში და ყველგან უნდა ხვდებოდეს. ყველგან უნდა იყოს იმაზე საუბარი, რომ როგორ სჭირდებათ ადამიანებს მათი დახმარება, რიგითი მოქალაქის დახმარება არის საჭირო და რიგით მოქალაქეს შეუძლია ამა თუ იმ ადამიანის დახმარება და პრობლემის მოგვარება. აი ხა ძალიან მარტივ რამეს ვამბობ, ჩვენ ხომ მქონდა აი 13 ივნისის ტრაგედია, ხო ძალიან რთული ტრაგედია იყო, ხომ არავის არ უთქვამს. მეორე დღეს ჩვენ ხო ვნახეთ, რომ მთელი თბილისი იდგა გაჭირვებულების დასახმარებლად და რეგიონებიდანაც ხალხი ჩამოვიდა. ეს ხომ არავის არ უთქვამს და არავის არ დაუვალდებულებია მათთვის. ეს იყო მათი სამოქალაქო თვითშეგნების გამოვლინება ძალიან კარგი. იმის რომ აი ადამიანებმა ზუსტად გაიაზრეს იმ კონკრეტულ შემთხვევაში რამდენად მნიშვნელოვანი იყო მათი ის ქმედება, რომელიც განახორციელეს და ჩვენ ყველანი ამაყები ვიყოთ. მე აი მართლა ვფიქრობდი განსაკუთრებით აი ახალგაზრდებს რომ უყურებ და ესე ადგენენ, აი ახალგაზრდების მე ბევრს საუბრობდით ამის შესახებ, ხო ხშირად საყვედურობენ ახალგაზრდებს რომ კომპიუტერის იქით არ იყურებენ. აი ესე ჩვეულებრივ ეს კომპიუტერი ადგენენ თავიანთი კომპიუტერებიდან, ზოგმა ჩართული დატოვა, ზოგმა გამორთო. აიღეს შესაბამისი მოწყობილობები, გამოვიდნენ და დიახაც დაეხმარნენ ადამიანებს. იმიტომ არავის ეს მათთვის არ უსწავლები. არ დაუვალდებულებია. ისინი ზუსტად მიხვდნენ ისინი, რომ ეს იყო საჭირო. ანუ აი ასენელანელა უნდა მივიდეთ ჩვენ ყველაფერთან, რომ ეს საჭიროა, რომ ეს ჩვეულებრივი ადამიანური ყოფის შემადგენელი ნაწილია. დრო დაჭირდება ამას თქვენი აზრით? დრო რამდენი დაჭირდება? ამას ჩვენ კარგი იქნება რომ ცოტა დასჭირდეს, მაგრამ თქვათ დასჭირდეს. ყველა შემთხვევაში გასაკეთებელია და ყველა შემთხვევაში დრო არ არის დასაკარგი. ესე იგი, რაც ნიშნავს იმას, რომ მე, შენ, ყველა ჩვენი მეგობრები, ოჯახის წევრები, თანამშრომლები, ადამიანები, ვინც ჩვენს გვერდით არიან, მოტივირებულები უნდა ვიყოთ, რომ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ამას ჩვენ არ ვაკეთებთ ვინმესთვის. ჩვენი საზოგადოება იმისთვის ვაკეთებთ, რომ ჩვენ ჯანსაღი საზოგადოება გქონდეს, უფრო განვითარებული საზოგადოება გქონდეს. საზოგადოება ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ აი ადამიანები პრობლემებით დატვირთულებიდან კი ბატონო და
ბევრი პრობლემით დატვირთულება რო არ ვიაროთ და უკეთესი, აი უფრო გალაღებული საზოგადოება რო გქონდეს. ამისთვის არის. ანუ მე იმის გქონდა რომ ჩვენ ამას საკუთარი თავისთვის ვაკეთებთ და არა თქვათ იმ კონკრეტული ადამიანისთვის. გასაგებია, მაინტერესებს ზოგადად საქართველოში რა მოგწონთ, ან არ მოგწონთ, აი ამაზედაც რო ვისაუბროთ, რას გამოყოფთით ყველაზე მეტად? მე ვარ ადამიანი, რომელიც ვერსად ვერ ცხოვრობს. არ შემიძლია არსად ცხოვრება, როდესაც საზღვარგარეთ მივდივარ, საკმარისი ერთი კვირა არ ვიყო საქართველოში, მგონი რაღაცები ისევ ჩამოვიდა, რაფერი არ იცოდება, მაგრამ ძალიან საშინლად მენატრება ხოლმე, რაც ნიშნავს იმას, რომ მომწონს, არ მომწონს, მიყვარს, ყველაფერი მიყვარს, რაც ჩემს ქვეყანაში არის, თუმცა რაღაცები არ მომწონს, რა თქმა უნდა, მაგრამ მგონია, რომ ეს ის არ არის, რომლის გამოსწორებაც არ შეიძლება და ეხლა ვერც გამოვყოფ რა მომწონს და რა არ მომწონს. ალბათ უფრო მეტად უნდა ჩვენ ყველას გვიყვარს ჩვენი ქვეყანა. მე ბევრი ვიცი, უბრალოდ არავინ არ ვიცი, ვისაც თავის ქვეყანა არ უყვარს, მაგრამ ხშირად მიფიქრია, ისე როგორც უყვართ, იმდენად ზრუნავენ თავიანთ ქვეყანაზე. აი ეს არის. თუ ამ სიყვარულს შესაბამის ზრუნველობას დაუმატებთ, ამაზე მაგარი ქვეყანა არ იქნება არსად. ძალიან კარგი. მე მაინტერესებს ამდროულად 2016 წელს რა იგეგმება პარლამენტში, ამზედაც რო ვისაუბროთ, სიახლეები თუ არის რაიმე. საკანონმდებლო ინიციატივებს გულისხმობთ. ჩვენ იმდენი ახალი ინიციატივა, ახალი კანონი მივიღეთ, ახლა განსაკუთრებით თან სულ ყველა სფეროში თითქმის რეფორმები დავიწყეთ. განსაკუთრებით სასამართლოს მიმართულებით და განსაკუთრებით აი ესე ძალოვანი მიმართულებით, იცით რომ არჩევითი გახდა მთავარი პროკურორი ავირჩიეთ, სახელმწიფო ურთიერთობების სამსახურის უფროსი ავირჩიეთ, ანუ პარლამენტთან გახდა ვალდებული. გარდა მაგისა ის დიდი მონსტრი, რომელსაც ჩინაგან განსაკუთრებით სამინისტრო ერქვა, რომელიც იყო აი რაღაც რეპრესიული მანქანა და ვიცით როგორც იყო წინა ხელისუფლების ხელში, ანუ დავშალეთ, რაც აუცილებელი იყო და კარგია და ესიც გავაკეთეთ. არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ მიმართულებით მგონია, რომ ბევრი იყო გასაკეთებელი. ზოგადად ამ სფეროს რეფორმირება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. გარდა ამისა, ჩვენ შარშანხო ასოცირების ხელშეკრულებას ხელი მოვაწერეთ. ასოცირების ხელშეკრულებას ხელის მოწერა არ ნიშნავს მხოლოდ ხელის მოწერას, ძალიან ბევრი კანონი მოვიყვანეთ ევროპულ კანონმდებლობასთან ჰარმონიზაციაში, მაგრამ რა თქმა უნდა კიდევ ბევრი ინიციატივა არის, რომელიც განსახორციელებელი არის იმისთვის, რომ კანონი რისთვის არის საჭირო, რომ კანონმა უნდა იმუშაოს უფრო უკეთესი რომ იყოს საზოგადოების და ადამიანების ცხოვრების წესი, პირობები და ასე შემდეგ. ანუ იმ ქვეყანაში იყოს ყველაფერი ადამიანზე ორიენტირებული. რაც ნიშნავს იმას, რომ მას უნდა გქონდეს სიცოცხლის უფლება, განათლების მიღების უფლება, ჯანმრთელობის უფლება, საკუთარი შესაძლებლობების გამოვლენის უფლება და ასე შემდეგ. ანუ უფლებებში იმის თქმა მინდა სწორედ რომ სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს ამაზე, რომ ის დაცული იყოს ყველანაირად, რომ შეძლოს იცხოვროს საკუთარ ქვეყანაში ისე როგორც მას ეკადრება. ამიტომ ამისთვის არის კარგი კანონები საჭირო და რასაც შევძლებთ ჩვენ ახლა ცოტა პოლიტიკურად დატვირთული წელი გვექნება, საარჩევნო წელია, მაგრამ ვფიქრობ, რომ საკანონმდებლო საქმიანობას არ მოვაწოდოთ და ბევრი ინიციატივა იქნება. ძალიან კარგი. რას ურჩევდით ახალგაზრდებს, როგორც პოლიტიკაში, ამდროულად სხვადასხვა საქმიანობაში? იმდენ რჩევას ვიღებ ხოლმე ახალგაზრდებისგან და იმდენ აი ნოვაციურ აზრს ვისმენ ხოლმე, რომ ხშირად ვფიქრობ, რომ რა უნდა ურჩიოთ გვამ ახალგაზრდებს, იმიტომ რომ მე ერთ მართლა ვამბობ, რომ ძალიან გონიერი და ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდობა ყავს ჩვენს ქვეყანას, ეს მე ძალიან მიხარია. თუმცა ვურჩევ რა, ჩემი რჩევა თუ სჭირდებათ და თუ ეს აუცილებელი არის, ვურჩევ იმას, რომ რაც შეიძლება მეტად აპატიონ ერთმანეთს. ძნელია ძალიან ძნელია, მაგრამ რაც შეიძლება მეტად ვაპატიოთ ერთმანეთს, იმიტომ რომ არავის შეცდომისგან არ არის დაზღვეული და აი პატიებაც ისეთი მაგარი რამეა, როდესაც შენ თავში გადააბიჯებ აგრესიას, გადააბიჯებ სიბრაზეს, გადააბიჯებ 1000 რაღაცას ეშმაკთან რომ არის დაკავშირებული და აი შენ მე ამბობ, ხო მე ვაპატიე.
ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ესეთი რჩევა მოგეცით ახალგაზრდებს და ამავდროულად ძალიან დიდი მადლობა ქალბატონანი, რომ პასუხობდით გადაცემა ახალგაზრდული აქცენტების კითხვებს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და მინდა გისურვოთ ყველაფერი საუკეთესო. მე ვიცი ერთი რამე ზუსტად, რომ თქვენ ბევრად დიდი პრივილეგია გაქვთ. მეც ახლა ძალიან ახალგაზრდა ვარ, მაგრამ ჩემთან შედარებითაც ბევრად დიდი პრივილეგია გაქვთ, იმიტომ რომ უზარმაზარი ენერგია არის თქვენში, შესაძლებლობები არის გახსნილი. ამიტომ შეგიძლიათ რომ თქვენი ნიჭი, გონიერება, მიზანი, ჯანსაღი, ამბიცია მიმართოთ ისე როგორც გინდათ და რაც ყველაზე მთავარია კიდე მე ამას გულწრფელად ვამბობ, რომ არავის ისეთი იმედი არ მაქვს როგორც ახალგაზრდების. ასე რომ მე გისურვებთ რომ მუდმივად აი ესე იყავით ყველა სიმედი ამ პროგრამაში. მადლობთ. წინა გადაცემაში ჩვენ შემოგთავაზეთ კაზუსი, რომლის შესახებ ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა დაირღვა სტუდენტის უფლება ლექტორის მხრიდან, რადგან სტუდენტს აქვს უფლება თავისუფალი აზრი გამოთქვას საჯაროდ. ამით ჩვენ დავასრულებთ გადაცემაში კაზუსების განხილვას და აქვე შეგახსენებთ, რომ სულ მალე გამოვა კაზუსების კრებული ჩემი ავტორობით. თქვენ ყურებთ სტარვიზიას და უსმენთ რადიო სტარ FM-ს. ეს არის გადაცემა ახალგაზრდული აქცენტები. გვიყურეთ ყოველ 4 შაბათს 21 საათსა და 30 წუთზე. გადაცემა ახალგაზრდული აქცენტები. ეს თქვენი გადაცემაა. მომავალ შეხვედრამდე.